ვიდნაც ხლობთ ხაშურში ანი გიუნტერი დილიდან იქ მომღერალ ბავშვებთან ერთად და ანი კიდევ ერთხელ დილამშვიდობის. დილამშვიდობისა. დილამშვიდობის. ამჯერად მოგესალმებით ქალაქ ხაშურიდან, რომელსაც ვეწვიეთ იმისთვის, რომ გავიცნოთ და რაღაც თქონდა თქვენს გაგაცნოთ არაჩვეულებრივი ანსამბლი ციცინათელა, ბავშვობა დილამშვიდობის, რომელიც შემოგთავაზებს სხვადასხვა მუსიკალურ ნომერებს. თუმცა ანსამბლის ისტორიის შესახებ უკეთ მოგვიყვება ბატონი გივი დიჩელი, რომელიც გახლავთ ამ ანსამბლის ხელმძღვანელი. დილამშვიდობის ბატონი გივი, კეთილი იყოს ჩვენი ფეხი ქალაქ ხაშურში. პირველ რიგში მინდა მადლობა გადაგიხადოთ მოგზანებისათვის. ძალიან მთლიან თქვენ შემოგვედებით კოლექტივს, რომ დაინტერესდით ამ ბავშვები და საშუალება მიეცათ ამ ბავშვებს თქვენი ესეთი პოპულარული ეთერით წამსგან იყვნენ სმენელის წინაშე. მე მინდა თქვა ამ ბავშვების ანუ ამ ანსამბლის შექმნის ისტორიის შესახებ, რომ ეს ბავშვები ჩემთან დადიოდნენ პირველი წლიდან. მე მაქვს მუსიკალური სტუდია, სკოლა, ციცინათელა, სადაც არის 4-წლიანი ციკლი სწავლის ხანგრძლივობა. როდესაც ამ ბავშვებმა დაამთავრეს ეს სტუდია, შემდეგ უკვე გაჩნდა იდეა, რომ ეს ბავშვები, ვინც იყვნენ ნიჭიერები და შეეძლოთ მართლა რომ მაღალ დონეზე ემღერათ ქართული სიმღერა, დაგვეტოვა და გაჩნდა ესეც იდეაც, რომ ყოფილიყო ანსამბლის სახე მიგვეცა. ანსამბლს დაერქვა იგივე სტუდიის სახელი ციცინათელა. ანსამბლის ბავშვები ანალოგიურ ესტრადის გარდა მინდა აღნიშნო, რომ სწავლობენ ასევე ქართულ ხალხურ სიმღერას და საგალობლებს. როგორც ვიცი, სწორედ საგალობელს შემოგთავაზეთ ამჯერად. ლედი კუხაშვილსაც მივესალმები, რომელიც ასევე გახლავთ ერთ-ერთი ხელმძღვანელი ამ ანსამბლის. რა საგალობელს შეგვისრულებენ ამჯერად ბავშვები? დღეს შეგისრულებთ ქრისტეს შობის დროპარს. ეს არის გელათის სკოლის მეოთხე ხმა. წარმატებებს გისურვებთ. მაშინ ასე ბავშვებო გთხოვთ. დიდი მადლობა ბავშვებო, დროებით გემშვიდობებით.